გამარჯობა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროტესტი გრძელდება, სტუდენტები ბრძოლა განათლებისთვის მოძრაობის ირგვლივ გაერთიანდნენ და განათლების ხელმისაწვდომობას ითხოვენ. მათი პროტესტი გამოწვეულია იმით, რომ სტუდენტების დიდ ნაწილს არ მიუწვდება ხელი სტუდენტურ საცხოვრებელზე. მიმდინარე პროტესტი არა ერთადერთი ამ უნივერსიტეტის ფარგლებში. ჩვენ გვახსოვს აუდიტორია 115-ის მასშტაბური წინააღმდეგობა. რა გამოცდილება შექმნა ამ პროტესტებმა და რა ვითარებაა დღეს ამ კუთხით? თემაზე ჩვენ ზუმ ინტერვიუები ჩავწერეთ ლელა გაფრინდაშვილთან, გიორგი ჯავახაძესთან და ქეთი ბახტაძესთან. პროფესორი ლელა გაფრინდაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2001 წლიდან ასწავლის. ის ძალიან კარგად იცნობს სტუდენტების საჭიროებებს, პრობლემებს და ამბობს, რომ მათზე სათანადო რეფლექსია არ ხდება როგორც უნივერსიტეტის შიგნით, ასევე სახელმწიფო განათლების დონეზეც. ვიცი სტუდენტების პრობლემები, სწავლების პროცესის პრობლემები, კორონას პირველ წელს მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც სტუდენტს უბრალოდ არ შეეძლო 5 წუთზე მეტი შემოსულიყო ზუმში. და ჩემთვის ეს აბსოლუტურად გასაგებია. არ შეეძლო რომ გამოცდა 1 საათის განმავლობაში ეწერა მაგალითად და ელექტრონული სახით გამოეგზავნა ჩემთან მეილზე, ამიტომ ხელით წერდნენ და ფოტოს უღებდნენ, შემდეგ ამ ფორცლებს და ისე მიგზავნიდნენ. სტუდენტებს აქვთ უამრავი პრობლემა, რომელზე რეფლექსია სამწუხაროდ არ ხდება, არც უნივერსიტეტის შიგნით და არც საერთო სახელმწიფოებრივად, ანუ განათლების სამინისტროში. იმიტომ რომ ეს სიტუაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩემი აზრით უნდა იყოს ფართო განშჯის საგანი და ეს უნდა იყოს განათლების პოლიტიკის შემუშავების ან დახვეწის, ან ყოველ შემთხვევაში ეს ვითარება, რომელიც გვაქვს ახლა მაგალითად, მე მყავს 70 სტუდენტი და აუდიტორიაში ზის მხოლოდ 15. სექტემბერზე ისინი უარს არ არიან და არავის არ უთქვამს, რომ სექტემბერში არ მოვლენ აუდიტორიებში, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს პრობლემა კვლავ იქნება სექტემბერში. რომ ეს არ არის დაძლევადი, ესე უბრალოდ დაძლევადი პრობლემა და ეს მოითხოვს პოლიტიკის ტრანსფორმაციას, განათლების პოლიტიკის სერიოზულ ტრანსფორმაციას. ყველა დასავლურ უნივერსიტეტში სტუდენტებს აქვთ არჩევანი ჰიბრიდულ სწავლებასა და საავდიტორიო სწავლებას შორის. რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ საავდიტორიო სწავლებას არ აქვს ალტერნატივა, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ცოდნის გადაცემა, ეს არის ცოდნის წარმოება. და ამ ცოდნის წარმოებისთვის, ამ პროცესისთვის აუცილებელია ინტერპერსონალური ურთიერთობა, ვემხრობი და ვაფასებ აი ამ, ასე ვთქვათ, ელექტრონული სწავლების თავისებურებებს, რომელიც ჩვენ გვეხმარება, მაგრამ არ შეიძლება, რომ ჩვენ მთლიანად ვიყოთ დამოკიდებული ტექნიკაზე ცოდნის გადაცემის და ცოდნის წარმოების შემთხვევაში. ხო, ეს შეიძლება იყოს დამხმარე. თუ ჩვენ არ გვინდა განათლების პროცესის დეჰუმანიზაცია ზოგადად, ხო? ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. სტუდენტები მხოლოდ საპროტესტო აქციებით მონაწილეობენ ამ პროცესში და საპროტესტო აქცია ეს არ არის ფორმატი, რომელშიც უნდა მიმდინარეობდეს ამაზე მსჯელობა, ხო? საპროტესტო აქცია არის უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც უკვე სტუდენტები გრძნობენ, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, შიდა დიალოგი არ გამოიღებს შედეგს, არ არის შედეგიანი, ამიტომ ის იძულებულია უკვე საჯარო სივრცეში გაპროტესტოს ეს ყველაფერი და რადიკალიზაციაც მოახდინოს სიტუაციაში. რადიკალიზაცია ახლა არაფერი დამაფრთხობელია სიტუაციის რადიკალიზაცია, მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს ისეთ ფუნდამენტურ უფლებაზე საუბარი, რომელიც არის განათლების უფლება და როდესაც ჩვენ გვაქვს საჯარო სამართლის იურიდიულ პირზე, ხო, სახელმწიფო უნივერსიტეტზე საუბარი და არა კერძო უნივერსიტეტზე, სადაც შეიძლება გადაწყვეტილებები სხვანაირად იქნეს მიღებული, თუმცა იქაც არა ვარ მე დარწმუნებული, რომ რაღაცა კონსენსუსი არ მიდიოდნენ ეს სასწავლებლები. ამიტომ როცა ასეთი ვითარება არის, მაშინ სტუდენტი იძულებულია, რომ რადიკალურ ზომებს მიმართოს. მაგრამ ეს რადიკალიზმი, აუცილებლად რადიკალიზმის მოხსნას აუცილებლად უნდა შეეცადონ პოლიტიკის მკეთებლები და ის ადამიანები, ვინც სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს შეიმუშავებენ და იღებენ განათლებასთან დაკავშირებით.
გაგიგებით. იმიტომ რომ ესე ვერ გაგძელდება, ხო, ეს ეხლა ჩვენ გვესმის, რომ სექტემბერშიც კი ეს პრობლემა ვერ მოიხსნება. ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის, როცა სტუდენტი, დღეს სტუდენტი, ჩემი თაობისაგან, ჩემი შემდეგი თაობისთან განსხვავებითაც აუცილებლად უნდა მუშაობდეს. სხვანაირად ის ვერ ისწავლის, ეს ხო ვიცით და ალბათ სტუდენტების 10% თუ არის, რომელსაც აქვს ფუფუნება, რომ არ იმუშაოს და მხოლოდ ისწავლოს. ქეთი ბახტაძე სტუდენტი უნივერსიტეტში განვითარებული ბოლო მოვლენების აქტიური მონაწილეა. ის გვესაუბრა იმ ხით ჩაატეხილობაზე, რაც არსებობს სტუდენტებსა და ადმინისტრაციას შორის. 4 აქციის ჩატარება გახდა საჭირო, რათა სტუდენტებს ელემენტარული გამოხმაურება მიეღოთ უნივერსიტეტისგან. ქეთის თქმით, ამ პროცესში მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტების საჭიროებები ხილული იყოს გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის, ამისთვის კი აუცილებელია ორმხრივი ჯანსაღი კომუნიკაცია. რახან ურთიერთობაც ასე ონლაინ რეჟიმში გვიწევდა 2 წლის განმავლობაში, ჩვენი მეგობრების სიები შევაგროვეთ დასაწყის ეტაპზე ონლაინ და გადავეცით უნივერსიტეტს. ეს მოხდა აპრილის დასაწყისში. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ ეს ვთქვათ, რო ქონოდათ მათ რეაგირება მაშინ, როცა ჩვენ ეს გავაკეთეთ და დაეწყოთ მოკვლევა ამასთან დაკავშირებით. დღეს უკვე პასუხი, რომ ეს არის დაგვიანებული, ამის რესურსი არ გვაქვს. უკვე აღარ დადგებოდა ამის, ესე ვთქვათ, საჭირო. დღეს ჩვენ გვჯერა, რომ ამის რესურსი არ აქვს სამწუხაროდ. მაგრამ მათ ქონდათ საკმაოდ დიდი ხანი იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, უზრუნველეყოთ, მაგრამ ქონდათ ასევე იმედი რექტორის CGUT-ის, რომელიც პანდემი ხანია რაღაცნაირად ამყარებს ჩვენს რწმენას იმასთან დაკავშირებით, რომ მისთვის არ არის მთავარი პრიორიტეტული დამუშავებული წერტილი უნივერსიტეტ სტუდენტის კეთილდღეობა და სტუდენტის ინტერესები. თავიდან პეტიციას მოაწერა ხელი 5100 ადამიანმა. საცხოვრისის პრობლემა ქონდა დაახლოებით 3000-მდე სტუდენტს. ნაწილმა, რაც ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფაკულტეტებს ამის შესახებ მოკვლევა არ დაუწყეთ. და როდესაც სწავლა დაიწყო 2 მაისის წინა დღეებში, ნინო კრიბელოშვილმა, რექტორის მოადგილემ, ერთ-ერთ არხთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ამ ბავშვების რაოდენობა ჯერ უნდა გაირკვეს. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ არ დაუწყიათ შესაბამისი ზრუნვა ამ საკითხთან დაკავშირებით. და არგუმენტი, რომ თქვენ ხართ 24000-ნე და ჩვენ ვართ ნაკლებნი, ნამდვილად არ მუშაობს. მათ ასე კეთოთ, იმიტომ რომ თუ ყავს 24000 სტუდენტი, მაშინ ესე იგი შეგიძლია 24000 სტუდენტის დაკმაყოფილება, ანუ ეს განაცხადია, თუ კი იღებ 24000 სტუდენტს, ხო? ჩვენ ჩავატარეთ დაახლოებით 4 აქცია, მანამ სანამ მივიღებდით პასუხს Facebook პოსტის მეშვეობით. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დამამცირებელი და ზოგადად მთელი ამ ხნის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემა რეალურ სივრცეს, სადაც ლექტორები იყვნენ და ადმინისტრაციის რამდენიმე წარმომადგენელი, ჩვენ არ გვქონია საშუალება პირდაპირ პოლემიკაში შევსულიყავით ამ ადამიანებთან. ისინი საუბრობდნენ მონოლოგის რეჟიმში. ჩვენი მოთხოვნა რეალურად არ არის დაკმაყოფილებული და რექტორის ბრძანების გამოცემისთანავე ჩვენ მქონდა შეგრძნება, რომ ამ ბრძანებაში იყო რაღაც ისეთი, რომელიც მუშაობდა ჩვენ წინააღმდეგ სტუდენტების. გულისხმობ შემდეგ ნაწილს, სადაც წერია, რომ 13 მაისიდან განახლდება სწავლა შერეულ ჰიბრიდულ რეჟიმში, თუმცა ფაკულტეტებმა უნდა გადაწყვიტონ თავიანთი სპეციფიკიდან გამომდინარე, როგორ და რომელ კომპონენტებში მოხდება ეს. და ფაკულტეტებმა, რა თქმა უნდა, ნაწილმა გადაწყვიტა, რომ საერთოდ არ უხერხდება ჰიბრიდული სწავლება, იმიტომ რომ არც ერთი კორპუსი არ არის სრულად აღჭურვილი, არც მათ შორის ხარისხიანი საუდიტორო მეცადინეობისთვის. და ამ მოკლე დროში, როდესაც განაცხადეს, რომ აი 13 მაისიდან, ჩვენ ვფიქრობდით, რომ აიღოთ მაინც რაღაცა აკადემიური კვირა, უფრო მეტად მოეფიქრებინათ, რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ, იმიტომ რომ მოთხოვნის დაკმაყოფილება ხომ არ არის მარტო სიტყვიერი თავის დაქნევა, რომ კი ეგრე გავაკეთებთ. იმიტომ რომ რეალურად დეკანებმა გამოუცხადეს ფაკულტეტებს, რომ ზოგი გადადიოდა ისევ ონლაინ რეჟიმში, რაც საშინელ პროტესტს გამოიწვევდა იმ ადამიანების, ვინც უკვე ჩამოვიდა, თავიდანვე მზად იყო, ჩართულიყო საუდიტორო პროცესში. და ზოგმა განუცხადა, რომ ვერ დავნერგავთ ონლაინ რეჟიმს და ვერც ჰიბრიდულს და ვრჩებით ისევ საუდიტორო მეცადინეობების ნაწილში. პირველ რიგში ვადევნებთ თვალყურს ადმინისტრაციას, ყოველდღე მივდივართ თითქმის უნივერსიტეტში, აი იმ შედეგო საუბრებში ვებმებით და მთელი ამბები, რომ გქონდეს
რაღაცა განახლებული და მყისიერი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ, იმიტომ რომ თავიდანვე ეგ გქონდა, ესე ვთქვათ, მიზნად, რომ გვეკონტროლებინა იმათი ქმედებები, ვინც ჩვენ დავიქირავეთ ჩვენ ინტერესების დასაცავად და ამას არ აკეთებენ. ანუ ამას ვცდილობთ ახლა, რომ ვიყოთ, რაც შეიძლება, ესე ვთქვათ, პროცესის შუაგულში და რაღაც გადაწყვეტილებების მიღება კეთილგონიერად ვაიძულოთ მათვისაც რეალურად ეს ევალება. მოძრაობა როგორც ასეთი არსებობას განაგრძობს და ეცდება რომ იყოს იმ სტუდენტების ხმა, რომლებიც აი უკვე წლებია ან ლექტორის შიშით, ან რექტორის შიშით, ან სხვადასხვა დამაბრკოლებელი ფაქტორების შიშით ვერ და არ საუბრობენ საკუთარ პრობლემებზე. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს არაერთი პროტესტი ახსოვს. ბოლო წლებში აუდიტორია 115 სახელით სტუდენტთა თვითორგანიზებული ჯგუფი ცდილობდა მეცნიერების პრიორიტიზაცია ყოფილიყო განათლების პოლიტიკაში წამყვანი მიმართულება. როგორც გიორგი ჯავახაძე იხსენებს, მაშინდელი მოთხოვნების ნაწილი აგრეთვე განათლების ხელმისაწვდომობის საკითხს შეეხებოდა, რაც ბიუჯეტის მხრიდან უნივერსიტეტის დაფინანსების ზრდის აუცილებლობას გულისხმობდა. დაიწყოს მუშაობა უმაღლესი განათლების შესახებ კანონში 55 მუხლის გასაუქმებლად. მეორე, კონსტიტუციაში განისაზღვრეს განათლებისა და მეცნიერების დაფინანსების ქვედა ზღვარი თლიანი შიდა პროდუქტთან მიმჩეფარდებით. მესამე, გამოიყოს თანხა უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელ სრული რეაბილიტაციისთვის. გიორგი ასევე ხაზს უსვამს იმას, რომ უნივერსიტეტმა უნდა შეამციროს სოციალურ-ეკონომიკური უთანასწორობა და ყველა სტუდენტისთვის უზრუნველყოს ხელმისაწვდომი განათლება. მაშინ როდესაც ავტორია 115-მა დაიწყო ფუნქციონირება და პრობლემების ფისტესში დაყენება, დედაბრუნო თქვა ამ ქვეყნის რეალობა გაცილებით უფრო მარტივი იყო ვიდრე არის დღეს, როგორც ეკონომიკურად ასევე პოლიტიკურად. შესაბამისად, მაშინ არსებობდა იმის ფუფუნება, რომ სტუდენტურ მოძრაობას ერთდროულად დაეყენებინათ დღის წესრიგში განათლების ხელმისაწვდომობისა და ხარისხის აწევის საკითხი. ჩვენი ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნა იყო მეცნიერების პრიორიტიზაცია, ანუ პრიორიტეტი მეცნიერებას მიიჭებოდა სახელმწიფო პოლიტიკაში. დღესდღეობით, სანამ უშუალოდ გადავალთ ველი ამბების შეჯამებაზე, დღესდღეობით უნდა აღიაროთ, რომ ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, სადაც პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს განათლების ხელმისაწვდომობის პრობლემის აღმოფხვრას. ჩვენ დავართ იმ რეალობის წინაშე, სადაც მოცემული ეკონომიკური გარე თუ შიდა ფაქტორების გამო უამრავი სტუდენტი რჩება პირდაპირ მნიშვნელობით თავისი უფლების მიღმა, მიიღოს განათლება, რომელშიც იხდის ფულს და რომელი უფლებაც მას გარანტირებული აქვს კონსტიტუციითაც და სახელმწიფო კანონით, და ეს რეალობა დგას დღეს ჩვენს წინაშე. ამაში არ არის დამნაშავე მხოლოდ უნივერსიტეტი. ამაში დამნაშავეა პრინციპში ეკონომიკური პოლიტიკაც, რომელიც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ გვინდოდა, რომ სახელმწიფოს გამოეთქვა ნება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩაწერილიყო კონსტიტუციაში, რომ ყოველწლიურად თლიანი შიდა პროდუქტის აი გარკვეული პროცენტი გადაირიცხება განათლებაში. ამას ჩვენ ვამბობდით, რადგან ჩვენ გვინდა, რომ ესე იგი განათლების ბიუჯეტი იყოს მაღალი, დასაკვირველია, ეს ცალსახა ფაქტია, რომ ეს ჭირდება დღეს ქვეყანაში, მაგრამ ამავდროულად იყოს სისტემურად ზრდაა. დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სახელმწიფო სტატუსს ატარებს პრინციპში მხოლოდ ფუნქციონალურად. ახლა რას გულისხმობ? ანუ უნივერსიტეტის ძირითადი ბიუჯეტი, რომელიც დღეს უნივერსიტეტს გააჩნია, არის მხოლოდ და მხოლოდ სტუდენტების გადახდილი გადასახადი. ანუ სახელმწიფოს თანამონაწილეობა უნივერსიტეტის დაფინანსებაში არის ძალიან მცირე. თუ არ გაიზრდება განათლების დაფინანსება, ჩვენ რაღაცნაირად ვუნდებით თითქოს უნივერსიტეტის შექმნამდე მდგომარეობას. ანუ როდესაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ქმნიდნენ ის ადამიანები, რომლებმაც ეს უნივერსიტეტი დაარსეს, ამ შემთხვევაში ვანჯავაშვილი იქნება ეს დანარჩენ სხვა, მათ ჰქონდათ ესეთი იდეა, ეს არის თანასწორობის იდეაზე შექმნილი უნივერსიტეტი. რას ნიშნავს თანასწორობის იდეა? ნიშნავს იმას, რომ მანამდე არსებული, ასე რომ ვთქვათ, მდგომარეობა, როდესაც მხოლოდ ფეოდალურად მაღალ თანამდებობაზე, მაღალ სოციალურ სტატუსში მყოფ ადამიანებს ჰქონდათ სწავლის საშუალება, ეს უნივერსიტეტი შეიქმნა იმისთვის, რომ ყველა ადამიანს თანაბრად მიეღო განათლება. დღეს ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და უნივერსიტეტის არასოლიდარულობა არსებული სიდუხჭირისა და სიღარიბის მიმართ ხელმოკლე სტუდენტებს პირდაპირ ერეკება უნივერსიტეტიდან გარეთ. ჩვენ გვიგოს საცხოვრების პრობლემა პირდაპირ. რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით? მე პირდაპირ ვამბობ, სახელმწიფო სხვა გამოსავალი არ აქვს. დღეს საქართველოს მინიმუმ თბილისში, სადაც კონცენტრირებულია უმრავლესობა სახელმწიფო უნივერსიტეტებისა, სხვა გამოსავალი არ აქვს. დღეს ჩვენ გვჭირდება ხელმისაწვდომი სტუდენტური საერთო საცხოვრებელი ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის.
უნივერსიტეტი დამნაშავეა იმაში, რომ მან ვერ გაითვალისწინა, რომ არ იქნებოდა უმტკივნეულო ორწლიანი შესვენებისა და არსებული ეკონომიკური მდგომარეობის პირობებში სტუდენტთა უკან დაბრუნების, აუდიტორიუმ მეცნიერებებში დაბრუნების პროცესი. ჩვენ მკითხეთ მათ, ნუ თუ არ გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ შეიქმნებოდა პრობლემები. მათ გითხრეს, რომ ჩვენ ქონდა გასაუბრება დეკანებთან და მათ გითხრეს, რომ არა, პრობლემა არ არსებობს, არც ერთ სტუდენტს პრობლემა არ აქვს, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ უნივერსიტეტი ვერ გრძნობს სტუდენტთა აუცილებლობა სტუდენტთა ცხოვრების პრობლემებს. სულ რამდენი ხნის წინ უნივერსიტეტების მხარდაჭერით სამწუხაროდ სახელმწიფო მოხსნა სახელმწიფო უნივერსიტეტებში სწავლების გადასახადის ზედა ზღვარი. ეს არის 2250 ლარი, რაც აჩენს შიშს იმასთან დაკავშირებით, რომ არსებულ მდგომარეობაში უნივერსიტეტები დაიწყებენ გადასახადის გაზრდას, რაც იქნება მთავარი მიზეზი იმისა, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი ვეღარ შეძლებს საერთოდ სწავლის გაგრძელებას სახელმწიფო უნივერსიტეტებში. და ამას მოყვება ძალიან დიდი პროტესტი. პირდაპირ ვთქვათ, ამის უფლებას დღეს სახელმწიფოს არავინ არ მისცემს. მე მინდა რომ ერთი დეტალი განვმარტო, რაც დღეს ხდება საქართველოს განათლების სისტემაში, რაც პრინციპში ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს სახელმწიფო უნივერსიტეტებს. მაგალითად, სულ რამდენიმე წლის წინ განათლების სამინისტრომ გამოსცა ესეთი ბრძანება. ის უნივერსიტეტებს აძლევს შესაძლებლობას, რომ 4-წლიანი საბაკალავრო სწავლების პერიოდი დაწიოს 3 წლამდე, ანუ 240 კრედიტიანი სწავლების პროცესი დაიყვანოს 180 კრედიტს. ანუ არჩევითი 60 კრედიტი შეუძლიათ რომ უნივერსიტეტებმა გაუ. ამ კანონით პრინციპში ძირითადად ისარგებლებენ კერძო უნივერსიტეტები, რადგან ისინი მაინც უფრო ორიენტირებულები არიან, რა თქმა უნდა, როგორც ბიზნესი და როგორც მოგებაზე ორიენტირებული სასწავლებლები. ორიენტირებულები არიან, რაც შეიძლება სწრაფად გასცენ დიპლომი და მიიღონ რაც შეიძლება დიდი მოგება. მაგრამ როდესაც უნივერსიტეტი არ ვერ სარგებლობს სახელმწიფო დაფინანსებით, არამედ სარგებლობს მხოლოდ სტუდენტთა მოტანილ თანხებით, ის იზოლებულია ჩაერთოს ბაზრის საერთო ლოგიკაში კერძო უნივერსიტეტებთან ერთად, რაც თუ კერძო უნივერსიტეტები დაწევენ ასე რომ სწავლის ვადას, სახელმწიფო უნივერსიტეტი იზოლებული იქნება მიბაძოს მათ, შეინარჩუნოს სტუდენტები და შეინარჩუნოს ასე რომ დაფინანსება და ბიუჯეტი. ეს გამოიწვევს იმას, რომ უამრავ ფაკულტეტზე მცირე პროფესიები და მეცნიერებები, რომლებიც უმნიშვნელოვანესია ფუნდამენტური მეცნიერებების შესასწავლად, გაქრება, რადგან ისინი ასე ვთქვათ, მაინორ პროფესიებად არსებობენ. 4-5 სტუდენტი სწავლობს ხოლმე რიგ პროფესიებზე. მე მესმის, რომ შეიძლება საბაზრო ეკონომიკის ლოგიკით მოაზროვნე ადამიანისთვის ეს არ იყოს ასე ვთქვათ სიმპათიური, რომ 4 სტუდენტი თუ სწავლობს სადღაც, მაშინ რატო უნდა არჩინოს უნივერსიტეტმა, თუმცა უნივერსალური განათლება და უნივერსიტეტი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პასუხისმგებლები ვიყოთ ვასწავლოთ ყველა მეცნიერები. ავტონომია! უნივერსიტეტი!